Tu ისეთი ტრანსპორტი არ იქნება რომ გამოვყვეთ თავისთავად. Განრიგიხოვიჩით ავტობუსის და ამის შემთხვევაში შეიძლება შეგვიშალოს ხელი. ვისაც შეუძლია სამუშაო და ვისაც აქვს შესაძლებლობა უნდა იაროს თავისთავად, უხელფასოდ ხო არ დარჩებიან, არა? Ვენერა ფეიქრიშვილი ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ უნწაში ცხოვრობს. Ტრანსპორტთან დაკავშირებით პრემიერის მიერ დაწესებული რეგულაციები მასაც ეხება. Მის სოფლამდე მისასვლელი ტრანსპორტი გარკვეული პერიოდით ჩერდება. Masas da sva mokalakeebsat soplidan akhaltsikheshi chamosasvlelat alternativuli sashvalebis dzieba moutsevt. Soret am alternativul gzebtan dakavshirebit chven samtskhe javakhetis sakhmtsipo rtsmnebuls Besik Amiranashvils davokavshirdit. Kitkhvaze apireps tu ara sakhmtsipo im mosakhleobistvis alternativuli gzebis gamonakhvas romlebsats samsakhuri akhaltsikheshi aqt და ყოველდღიურად ტრანსპორტით გადაადგილება უწევთ, მან ასეთი პასუხი გაგვცა. Უმნიშვნელოვანესი არის ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა და სიცოცხლე, ამიტომ ეს შეზღუდვები დაწესდა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე და შიდა ტრანსპორტის გადაადგილება შეიზღუდება ჩვენთანაც, მაგრამ ჯერჯერობით ამ დროისათვის საქალაქთაშორისო რჩება. Მისივე განმარტებით გლეხებს, რომლებიც ბაზარში ჩამოიტანენ გასაყიდ პროდუქტს, მერიის მიერ გამოყოფილი ტრანსპორტი მოემსახურებათ. Მოსახლეობის ტრანსპორტით უზრუნველყოფის კომპანიის ŠPS GeoTV-ის დირექტორი ნუგზარ მამუკაშვილი განმარტავს, რომ რეგულაცია უარყოფითად იმოქმედებს როგორც მძღოლებზე, ისე მოსახლეობაზეც. Შიდა საქალაქო ტრანსპორტის შეჩერების მიზეზად კი ახალციხის მერიის მიერ სუბსიდირების შეწყვეტა ასახელებს. Მოლებით ეს იქნება ძალიან წამგებიანი, იმიტომ რომ შემოსავლის წყარო შეუჩერდებათ და მარტო მოლებით და გზავრებითაც იქნება ცუდი, იმიტომ რომ ვერ მოახდენენ გადაადგილებას. Თანადაფინანსება შეწყვიტა გამგეობამ და მეც გავაჩერე, ნუ გაჩერდა შიდა გადაზიდვები. Ეს მიკროავტობუსი უკვე წლებია ახალციხე ადიგენის მგზავრების გადაყვანას ემსახურება. Იგი რამდენიმე კვირით ფუნქციონირებას შეწყვეტს.